ქულების არ ვარ მაყოფილი. რაც დაიწერა არა, ანუ ჩვენი შესაძლებლობის ქულები. ამბოში ჩვენს ეგო სამბა. აი სამბაში მე მგონი ამაზე არ უნდა ნერვულობდე რომ მარგოს ხასიათი მოუძებნო, იმიტომ რომ მარგო ძირითადად უკვე სამბა არის ხასიათით. სუ ბრაზილია და სუ მრავალფეროვანი. მარგო თეატრა. აი ვიღლები ერთი და იგივე რაღაცის განმეორებად. იცით როგორ ვიღლები? თითქმელი ვარ, თითქმის. თითქმელი ფასორა თქვი. ცხოვრება მშვენიერია, გია! Americano. Ჩვენ ახალს როგორ ჯანჯები? მარგო გასაცხდი. მარგო. რაცა ბრალდება სიმპათიურია ძალიან. გოგოებო, გაიძალეს. დაგვიესიჯეთ 95 105.